Porjomis municipalitetში წელს 2018 წლის იანვარში აღინიშნება წითელას შემთხვევათა რაოდენობრივი მატება არის ფაქტიურად 100%-იანი მატება, იმიტომ რომ 2018 წლის განმავლობაში, მათ შორის არც იანვარში, ჩვენ არ ქონია წითელა შემთხვევა დაფიქსირებული. ასაკობრივი ჯგუფებს რაც შეეხება, ძირითადად ჭარბობს თითქმის 80%, ეს არის 20-დან 40 წლამდე. ძირითადი დაავადება, წითელათი დაავადება ჩვენ ხვდება ისევე როგორც რესპუბლიკაში 20 წლის ასაკიდან და ზევით, ამიტომ ახლა პირველი რიგის ამოცანა მოსახლეობის ამ ფენის სასწრაფო იმუნიზაცია, ამიტომ ყველამ უნდა მიმართოს თავისი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით სამედიცინო უბნებს, სოფლებში, სოფლის სამედიცინო ამბულატორიას, ქალაქში ჯეო ჰოსპიტალის ბორჯომის მრავალპროფილურ სამედიცინო ცენტრს, რათა მოხდეს ვაქცინაცია. ვაქცინაცია ხდება ამერიკულ საკმაოდ ესეთი კვალიფიცირებული ვაქცინით, აბსოლუტურად უსაფრთხოა.